მოგესალმებით, მეგობრებო. ნუბი და დაიზარო Brawl Stars ვიდეო, სადაც გუციკნა მივიღეთ DEAD BOX-ები. შევალთვარეთ ამაში, თავარი შევიდეს. აი ისიც 10 DEAD BOX-ი უკვე ჩვენ წინაშე არის. ვინც არიცით აიდან გვაქვს, რატო გვაქვს ეს ყუთები შევასრულეთ ყველა ერთად, ერთიანად, თელმა Brawl Stars-ის სამყარო, თელმა Brawl Stars-ის community-მა. ეცადა და აგროა ის მიზანი, რომელიც იყო ტეიქდაუნების გაკეთება, ანუ მოწინააღმდეგის დამარცხება, თვითონ მოწინააღმდეგის დამარცხებაზე ვიღებდით აი ამ დამარცხების ქულას და 20 მილიარდი მოწინააღმდეგის დამარცხება შევასრულეთ, ანუ უბრალოდ თამაში შეხვიდოდით მოწინააღმდეგეს, ერთხელ დააგდებდი და გაქრობდი, იმის ერთი ქულა მოდიოდა ამაში და 20 მილიარდი ქულა შევასრულეთ, შესაბამისად მივიღეთ უკვე აი ესე ჩუკარი, რაც არის 10 DEAD BOX-ი და რაღაცნაირად სულ ერთხელ ხდება ხო? მე ზუსტად ამ დრომდე იყო ბოლო, რომ 31 იყო ბოლო რიცხვი, როცა უნდა შესრულებულიყო და ზუსტად 31-ში მოხდა, რომ გაჩქეს DEAD BOX-ები. 6 დღე და 21 საათია დარჩენილი გავქმევამდე, რაც იმაში ნიშნავს, რომ უკვე 7 რიცხვამდე გიქნებათ დრო, ვინც ვერ ასწრებთან რაღაცა, 7 ნოემბრამდე არის იმის დრო, რომ გახსნათ ეს ამბავი 7 ნოემბრის დილის 12-მდე, არა, დილის 11-მდე. იქნება მაგის დრო 10-მდე. დილის 10-მდე, ზუსტად გადავთვალე, დილის 10-მდე. სანამ DEAD BOX-ს შევეხები, იქამდე მინდა ტროფი სისტემაზე ვისაუბრო, წავაწყდი ვიდეოები, სადაც გაგიჟებულია ხალხი თასებთან დაკავშირებით. ამ სისტემას თითქოს უნდა გაემარტივებინათ ასების აღება, სანამ ეს სისტემა გამოვიდა და ყველა იმას წუწუნდა, მაღალთასიანები, ყველა რა მაღალთასიანები იმას წუწუნებდნენ, რომ აუ ეხლა ყველა მარტივად აწევს თასებსო და რას ვხედავ, ძალიან ბევრი ვიდეო შორტის ფორმატის ვიდეოს წავაწყდი, სადაც ხალხი წუწუნებს, ანუ აშკარად რა რაღაცა გეთი ედიტები არის, რომ თასები კი მარტივად კი არ იმატება, მარტივად აკადება, მინუსებში მიდიან გიჟივით თასების, თამაში შე დინ აგებენ ძალიან მარტივად ბევრი თასი აკდებათ. თქვენ რას ფიქრობთ ამაზე და კომენტარით, საინტერესო არის თქვენთან რა ხდება, რამბებია თასები, თუ გიცდით უკვე თასების მომატება, უფრო მარტივად გაკდებათ თუ უფრო მარტივად გემატებათ, რომელ ნაწილში ხართ თქვენ მაგასთან დაკავშირებით, იმატებთ თასებს მარტივად თუ მარტივად იყალებთ თასებს. Ну ჩემი აზრით, მოდი დავიწყოთ ამ DEAD BOX-ის გახსნა. ჩემი აზრით ჯერჯერობით რთული იქნება რა თქმა უნდა თასების მომატება, იმიტომ რომ ეს სისტემა ახალი შემოსული არის, ძალიან ბევრი ძველი მოთამაშე დაბრუნდა და განსაკუთრებით ისეთები, ვინც ისედაც კარგად თამაშობდნენ Brawl Stars, უბრალოდ ცოტა ხანი მიგდებული ჰქონდათ, ბევრი ესეთი მოთამაშე დაბრუნდა, კარგმა მოთამაშებას დაიწყეს უფრო აქტიურად თამაში და სხვა ბრალოების თასების აწევა, ამიტომაც ეხლა ამ მომენტისთვის 7-მდე ფიქრობ განსაკუთრებით ძალი ეხლა ყველა ცდილობს თასების აწევას, გიჟივი ტაქტიკები და რაღაც თამაშები და მოკლედ ბევრი კარგი მოთამაშე არის ეხლა დაბალ თასებში, შიც შემორჩენილი, ამიტომაც ხდება რომ ესეთი რთული არის, გართულებული არის შედარებით აწევა, რა ვიცი, ჩემთანაც მე რო შევედი ბლომად იყო რაღაცა გართულებული რთული თამაშები მიდიოდა ამ ჯერაც ვითამაშიდა. კენტერ ახდება და კომენტარი. DEAD BOX-ი ხახდო დავიწყეთ პირველის გახსნა, 4-იანი გაგვინათ. ვნახოთ რა გველოდება. სკინი, კოლეტის ახალი? ოუ, ხატა, ოუ, ახალისი კოლეტის სკინი, რომელიც ახლა ზუსტად ამ Brawl Talk-ზე გამოვიდა. პირდაპირ აი ესე პირველივე DEAD BOX-იდან, ნუ პირველი არა, რეალურად მესამე DEAD BOX-ია, იმიტომ რომ წინაზე ორი DEAD BOX-ი გაჩქეს. იმის გახსნაც დავის ახსე, იმ ორის თუ გაინტერესებთ. ო, ეს რა მაგარია, Mega Box-ის გადაიქცა DEAD BOX-ად? ოუ, რა კარგი პინია. შეთერობა პინია, სპრეი, ოუ. ხოლოშურ ძალიან კაი სპრეი არის მაპზე, რაღაცნაირად ძალიან კარგად გამოჩნდება, რომ თითქოს ვიღაცა ამოძრომას აპირებს რაღაცა ადგილიდან მაემნურად. ხო, DEAD BOX-ს აქვს ესეთი რაღაცა საინტერესო, ძალიან ბევრი კოინები იყიდება, როგორც ხედავთ, ბევრი კოინები იყრება და იმის დაბიჭლებას გაძლევს, რომ თითქოს ბევრი რაღაცა სყრი, რეალურად არაფერი ბევრს არ ყრი, უბრალოდ რაღაცა ეგეთი კოინები ბევრი არის, ეგრე ჩანს. მოდი ესე გავუვიწარო ჩვენ ესე აი ეს გავოვიზდოთ DEAD BOX-ების გახსნა. ეს ჩუბია, თქოს ახაცნე ახლოცო არ უფრო. ახაცნე, ხო ეს ხელის მიწყვით ხარ უხსა. ოპა. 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 არანაცებს, არანაცებს ხელის მიწყვით არანაცებს. მაიმუნი აბაის. მაგან კოინები ბევრი დაყარა. ანუ არა, მუშტი ხელი შომაინა ბაის. ა მოიცეს ახში უნდა ვუთხები ზუბი. მაიმუნი, აუ, გაყარა. დაყარნდი.
ყველაზე მეტი რამდენი კლიკი დააგდეთ? მე კომენტარი ძალიან მაგრამ მაინტერესებს. ო, კომენტარები თქვენ თვითონაც გჭირდებათ. რისთვის? მაქსის გათამაშებაზე არ ცით? სამ ვიდეო გაგრძელდება, ეხლა გიხსნით თუ როგორ თამაშდება ეს მაქსის სკინი. თუ ამ მომენტს ნახულობ, ეს იგი, ეს ვიდეო არის გათამაშების ვიდეოებიდან ერთ-ერთი. ეს მაქსის სკინი გამოვა ოფიციალურად 7 ნოემბერს და მეც გამარჯვებულებს გამოვავლენ 7 ნოემბერს, ამიტომ 7 ნოემბრის ვიდეოში იქნება პირდაპირ გამარჯვებულის გამოვლენა, ამით დავიწყოთ ახსნა. ეხლა კიდე მონაწილეობის მიღება როგორ არის? უნდა ქონდეს გამოწერილი არხი, დალაიქო ყველა ის ვიდეო, სადაც აი ეს მომენტი ჩნდება ხოლმე, რასაც ეხა უყურებ და ყველა ეგეთ ვიდეოზე დააკომენტარო ნებისმიერი რამე, მაგრამ აუცილებელია რომ ერთ ვიდეოზე მაინც კონდეს და კომენტარები შენი საკონტაქტო, ან დისკორდი, ან ინსტაგრამი. შემდეგ შვიჩი, ავიღებ ამ ვიდეოების სახელებს, რენდომზე დავატრიალებ, რომლებიც ამოვა, იქიდან გამოვავლენ გამარჯვებულებს, 4 გამარჯვებული იქნება, 4 სკინი გათამაშდება შესაბამისად. რატო ამდენი და ესე ამდე ვიდეოებზე? იმიტომ რომ აქტიური მაყურებელი გამოჩნდეს და მარტო აქტიურმა მაყურებელმა მოიგოს. მოკეთ, გონი მარტივია დავხსენით, ხო? რომელიმე მსგავს ვიდეოზე თუ გაქვს დაკომენტარებული შენი საკონტაქტო, შეგიძლია სხვაზე აღარ დააკომენტარო ხოლმე საკონტაქტო და დააკომენტარო მაგალითად. პირველი ვარ, ან წარმოთებებიან, რავინ ებისმეერა. იმედია ყოველთვის გასაგებია ეს ესები. გამოიწერე, თავური გამოწერა არის და ზარის კლაკი რო არ გავუქშეს Brawl Stars-ის ვიდეოები, სადაც ამ მომენტს ნახავ. ხო, მაქსი თუ არ გაქვს სკინთან ერთად ბაქსის გამოყვება გამოჯობს. გავგზავნოთ ვიდეო. დაუვიწყე გახსენე ვიდეო ყოველთვის გასაგები არის მაქსის ამბავი. არაფერი? ოუ, დროა, დროა. ოუ. ვაი, ის რა დავაგდე? ვაი მე, ვინც იცის უბრალოდ რა, ვინც უყურებდა ვიდეოებს, ხვდება. ხვდება რა არის. ვინც ამ ბოლოს თვალს ადევნის Brawl Stars, ხვდება რა დავაგდე ახლა მე. ჩელენჯის გასი ამ ესკინი რო აგიღო, უნდა მოგიგო 12 რაუნდი. ჩელენჯი იყო მაგის და სადაც იყო 4 წაგების უფლება. 4-ვე წავაგე ისე რომ ერთიც ვერ მოვიგე. როგორ მოხდა ეგ? შეგიძლიათ ახოთ ვიდეო? როგორ რა, რანაირად მოხდა ერთი ვერ მოვიგე? ბოლოს ძალით ვერ მოვიგე. ნახო, თუ გაინტერესებს ნახო. ხო, მოკლედ მაინც მივიღე ეს კიდი. აი ესე, არ მჭირდება მოგებები ეს იგი შე. ძალიან კაი პინი, ძაუ ის რა, კაი სკინი დავაგდი, გასე საერთოდ არ მაქვს სკინი და ეხა მექნება. კოლედის არ მქონდა მგონი სკინი, ან ისევა კოლედის ბათლ პას სკინია. 500 კრედიტი, ვაიმე რა ცუდია. კრედიტის ეხლა პლანეტაზე რომ მიდის კრედიტი ყველაზე ცუდი რაღაცა ეგ მგონია. ეს პლანეტა არავის არაფერს შეინტერესებს, ყვილად არის. კრედიტები რო არ დაგროვდეს მაგისთვის არის ეგ პლანეტები. რომ ვიღაცას კრედიტები არ დაუგროვდეს. ოუ! ეს რა გაჭეტია? აა! ახლა სა სუპერიცო გიდგას იმის გაუქმება შეგიძლია და ახლიდან გამოყენება ამ გაჯიტით. რა მაგარია მიო? საინტერესო ჩაკის. ის რა იყო? რამდენი 2x იყო? ისე რამდენი ის და გავხსენი. მეგაბოქსი მინდა და მეჭო. დედაბოქს. დედა მეგაბოქს. აბა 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 გაგვინათებს. ოპო. ანუ გაჯეტი შეიძლება უკვე დავარდეს გამოც. ხო, ჰაიპერჩარჯი არ დავარდებაო, ეგეთი ინფორმაცია დაწერესო. რაღაცა გაგვიგება გავერ და ვერ ვაყენებ. ანუ ჰაიპერჩარჯები არ ვარდებაო. თორსები ეგ იყო მაგის ამბავი. Brawl Stars-ის არხეზე. ოფიციალურზე. აა, რა ეგ არაფერში ის არის. რაღაცები გაიბა, რაღაც ბრაულერები და მაგითომ იყო გათიშული Brawl Stars-ი ორჯერ რო გათიშეს, თუ სამჯერ გათიშეს. ბლობად გათიშეს. ანუ რა ხდება? ყველა სკინი დავაგდე, რაც ჰელოვინის არის. რა ხდება? თქვენც იმედი მოგცოთ, თქვენც დააგდებით, რომ მარტო მე არ მიმართლებს ესე. ძალიან მაგარი იქნება ყველა რო აგდებდეს ესე სკინებს. ამდენი ადამიანის გამოხარდება უბრალოდ ეს დედ ბოქსები. უბრალოდ წინასე 2-2 დედ ბოქსი დავაგდეს, საშინელი დედ ბოქსები იყო. რა და მეთქი რა დებილობა ბოქსებია ეს? ვის რაში ჭირდება და აქ რა ხდება? კომენტებში დაწერეთ ა მართლა, მართლა მაინტერესებს, აი რო ვინ თუ ვინმე თუ დააგდო სკინები, რამდენი სკინი დავარდა, აი კომენტარებს გადავხედავ, რომ დაწერეთ მე სკინი დავაგდი რამდენი სინსეს და ნახო რა რა ბერბა თუ დააგდო სკინი, მაინტერესებს, იმიტომ რომ იმედი მაქვს რომ დააგდეს რა და რაღაცა უაზრო დედბოქსი არ იქნებოდა. კაი.
9 კლიკი ისევ. სამი სკინი მაქვს უკვე დაგდებული მეტი რა. აი არაფერი აღარ მაინტერესებს უკვე დედ ბოქსებში. ყველაფერი გააკეთა დედ ბოქსმა უკვე რომ რაღაც მაგარი ყოფილიყო. უკვე ძალიან მაგარი შედეგი დაწერა და აი არ მაინტერესებს უკვე რა დავარდები. მაგითო ვაკლიკე მე გიჟივით. იდე გაჯიტი. ჩავისეო ჩაკი მოიხო და ჩაკი სკინი არ არის ეგეც და მიგდოთ ბარემ და ეგ არის. დაუხურავდი ბარემ. აქ რა ხდება? ოო, რა აქციები წამოვიდა გიშივით. აუ, რამდენი სკინია, ვაიმე. ვერ ჩახვალდი მან ფრინდი, კაი 10 ფავორის აღება არ მინდა მაგალითად. რო არ ჭედავდეს ავიღებდი, ერთ სას უნდა ხომ იმას დაღებას. ყველაფერი სამი სკინი გავხსენით ხო? ძალიან მაგარი შედეგი გვაქვს. უნდა ვნახო ყველა. აქ ნიუს ამბავი არ გვაქვს? რაღაც სიახლე რომ მიჩანდეს. თუ რა არის ნიუ? ო ა სკინები არ მაჩვენებს ხო ნიუზე? რას მაჩვენებს აბა? სტარ პაუერს მაჩვენებს. ესე იგი დავუგდეთ ეს კოლეტი სკინი, რომელიც ფორსები 29 ჯემიანი უნდა იყოს. აუ კოლეტი რა მაგარი სკინები მქონია და არ ვიცოდია. ოო ეს ამ თავوارის ესენი არის მგონი საუკეთესო კოლეტი სკინები რა. ძალიან მაგარი კოლეტი სკინები არის. მაგრამ ესეც არა ცუდი რაღაცა. რაღაცა სტანდარტული კოლეტი გავას. ანუ ის არის ია პიანის სკინი იქნება, ხალხ 29 ჯემიანის სკინი იქნება. ნუ ეს ვირჩევნია მეყენოს კოლეზე. რომ მომინდეს თამაშია, ვისი გიერების აკედელია, მაგრამ ნუ ახალი ბრავლერი გამოდის ატროს ეგი არის. თავი მაინტერესებს, სად არის გასი? ეპიკი არ არის? ეპიკს დაბალია? ათო, გასი რეირი არის? სუპერ რეირია? აუ ეს ძალიან სკინია. ეს სამალაგ ძალიან კაია. ო, საერთოდ არ მქონდა. აუ ეს მაგარი სკინია. მაგრამ ჯემიაზე ეს ნაკლები სკინი ნამდვილად არა, ძალიან კაი სკინია. და ბოლოს გავახარა პრიმო, ნუ პრიმოზე უამრავი მაგარი სკინები მაქვს. ეს სკინი ფაქტობრივად არაფერია. გონი ის გაუსიმს ქონდა თითქოს. არა, პრიმოზე ნუ სპანჯბობი არის. და ნუ ეს ჩემს საუკეთესო პრიმო სკინია, რაც მე მაქვს და ისე არ ვიცი სხვა პრიმო სკინები, გონი სხვა პრიმო სკინები და საუკეთესო პრიმო სკინი ეს არის. ეს და მწვანე ვერსია მის. აუ, ამაზე კაი პრიმო სკინი არ მაქვს. პრიმოს უნდა ჰაიპერჩარჯ სკინი ჩემეზე, ძალიან მაგარი მოხდება ჰაიპერჩარჯი. სულ ისე ხახო. აი ესე გახსნა ქონდა 10-ის და ვაპირებ 50-ის გახსნის ვიდეო დადო. ლაიქები გამოიშვისო, მალე იყოს ეგეც. შეხვდებით შემდეგ ვიდეოში. ნახვამდის.